BMG ეს ანალიტიკა შემაჯამებელ გადაცემაში ვხვდებით ერთმანეთს. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. სიგარეტი ბოლო პერიოდში დამალობანას გვეთამაშება. დღეს უმეტეს სავაჭრო ობიექტებში ყველა სიგარეტი დახიდან მოხსნილია და თამბაქოს პროდუქცია ფარულად იყიდება. ასეთი უცნაური ქცევის მიზეზი ბიზნესის განმარტებით შემოსავლების სამსახურის წერილია, სადაც არ იყო დაკონკრეტებული თამბაქოს ნაწარმის ხილულად განთავსება აკრძალულია ობიექტის გარედან თუ შიგნიდანაც. ამ დრომდე თამბაქოს ნაწარმის ან თამბაქოს აქსესუარის ობიექტის გარედან ხილულად განთავსებისთვის შემოსავლების სამსახურმა უკვე 109 სამართალდარღვევის ფაქტი გამოავლინა. ბიზნესი ამბობს, რომ შემოსავლების სამსახურსა და კერძო სექტორს შორის კომუნიკაციის ნაკლებობაა, რაც ქმნის კიდეც ამ გაუგებრობებს. შემოსავლების სამსახურში თავის მხრივ ამბობენ, რომ მათი ყველა ჯარიმა კანონთან სრულ შესაბამისობაშია. თამბაქოს ინდუსტრია ამ ეტაპზე ითხოვს 6 თვიან მორატორიუმს და შემოსავლების სამსახურთან კომუნიკაციას ბიზნეს ომბუდსმენის და ბიზნეს ასოციაციების დახმარებით ცდილობს. საერთაშორისო სავაჭრო პალატაც ჩართეს მათ ამ პროცესში. ჩვენი სტუმარია პალატის პრეზიდენტი ფადი ასლი. აქვე დიდი მადლობა გოგა ასკურავას ცენტრს, რომელიც უზრუნველყოფს სინქრონულ თარგმანს ჩვენს ეთერში. Welcome to the show, Mr. Asli. Thank you for taking our questions. და დიდი მადლობა რომ პასუხობ ჩაკითხვას. პირველ რიგში არის თუ არა რეალური ბიზნესის ფლომა არის ერთგვარად კომპრომიზირებული და შემოსავლების სამსახურს სურს და მინიმუმ 6 თვიანი მორატორიუმის პერიოდი. მე არ ვიცი ეს 6 თვიანი იქნება თუ არა, მაგრამ საღმა აზრმა უნდა გაიმარჯვოს მთავრობის მხრიდან. კანონი როგორც განხორციელდა არის შემდეგი, რომ ეს კანონის ასე ვთქვათ დანერგვა მოხდა სელექციური სახით ყოველგვარი რეალური რეგულაციების გარეშე და მაღაზიების მეპატრონეები დაახლოებით 300-ზე მეტი ისეთი მაღაზია, რომელიც ყიდის სიგარეტს დაჯარიმდნენ 2000 ლარამდე. ამიტომ რომ სიგარეტი იყო ნაჩვენები გარედან, რაც ყოველთვის არ არის ასე ვთქვათ საქმის არსი, შესაბამისად 6 თვე შესაძლოა იყოს ძალიან გრძელი დრო, მაგრამ მორატორიუმი არის მნიშვნელოვანი, რომ დაინერგოს. შემოსავლების სამსახური უნდა აწესებდეს შესაბამის რეგულაციებს, როგორ უნდა შეამოწმოს მაღაზიები, რამდენად შეესაბამება ეს გადამოწმების პროცესი კანონებს. უნდა იყოს ძალიან მკაცრად გაწერილი ყველა ქვეყანაში, მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, სადაც ამგვარი რეგულაციები დაინერგა. დისტანცია არის სასახად დაფიქსირებული. ისინი ამბობენ, რომ 5 მეტრის მოშორებით ვეღარ ხედავ რეკლამას, რაც საქართველოს შემთხვევაში არ ხდება ასე. შესაბამისად მათ უნდა გადაწყვიტონ ქუჩიდან რამდენი მეტრის მანძილზე არ უნდა ჩანდეს სიგარეტი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მე შემთხვევაში შემოსავლების სამსახურის უფროს, რომ გააუქმოს ყველა ჯარიმა, რომელიც დადგენილი იქნა მაღაზიის მეპატრონეებზე, რადგან ჩვენ არ ვენდობთ penalties were issued for the right reason or for the wrong reason. ჯარიმები გამოიწერა, ასე ვთქვათ, კანონთან შესაბამისობაში და რა სტანდარტს შეესაბამება ზოგადად ეს ჯარიმები. ჩვენ წარმოადგენს არ გვაქვს. შესაბამისად ძალიან ბევრი რამ უნდა გაკეთდეს. შემოსავლების სამსახურმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და გადაცემიდან მე მინდა ბატონ დულუას ვთხოვო, რომ აიღოს პასუხისმგებლობა ძალიან სერიოზულად აწარმოოს თავის საქმიანობა. მას არ შეუძლია გაანადგუროს ათასობით ადამიანის ცხოვრება, რადგან მის თანამშრომლებს არ შეუძლია გადაწყვიტონ სიგარეტი უნდა გამოჩნდეს თუ არ უნდა გამოჩნდეს და ისინი უბრალოდ აწესებენ ჯარიმებს ყოველგვარი გააზრების გარეშე. არის თუ არა ეს ერთადერთი გამოწვევა, რომ ერთ-ერთი გამოწვევა, რომ თამბაქოს ინდუსტრია ამ რეგულაციების პერიოდში კვლავ განაგრძობს თავის საქმიანობას. არსებობს სერიოზული პრობლემები იმ ადამიანებთან, რომლებიც აწესებენ
არსებენ რეგულაციებს და ადამიანებმა უნდა გაიაზრონ, რომ არსებობს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებსაც უხდიან საქართველოს გარედან და რომელთა როლიც არის ან რომელთა მიზანიც არის ის, რომ შეწყვიტონ, შეაჩერონ თამბაქოს მოხმარება საქართველოში და მე მათ ვადარებ ხელოვანებს, ისინი პიკასოს გვანან, ისინი შემოდიან და ამბობენ, მოდი დავხატოთ ესა თუ ის კანონმდებლობა, მოდი აი ეს ასე გავაკეთოთ, ისინი აბსოლუტურად შორს არიან რეალობიდან, მათ არიციან რა გადაწყვეტილება უნდა მიიღონ იმისთვის, რომ ეკონომიკური განვითარება არ შეფერხდეს, მათ წარმოდგენა არ აქვს, რამდენი ადამიანი რა კარგავს სამუშაო ადგილს მათი არასწორი გადაწყვეტილების გამო და მხოლოდ იმიტომ, რომ შეინარჩუნონ საკუთარი დაფინანსება საზღვარგარეთიდან, აკეთებენ იმას, რასაც აკეთებენ და ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ, რომ თამბაქოს მოხმარება შეინარჩუნონ საქართველოში, მათ არ აინტერესებთ 100,000 ადამიანი დარჩება სამსახურის გარეშე თუ არა. ეს არის საკმაოდ მგრძნობიარე საკითხი, რადგან ეს ეხება ჯანმრთელობას, ჯანდაცვას. თამბაქო ჩვენ ვიცით, რომ არ არის სასარგებლო ჯანმრთელობისათვის, რა არის გამოსავალი და ვინ არის პასუხისმგებელი იმ გადაწყვეტილებისათვის, რომელსაც ადამიანები იღებენ საკუთარ თავისთვის. მე გესაუბრებ თქვენ როგორც არამწეველი ადამიანი, მე ვერ ვიტან მოწევას, სიგარეტის მოწევას, მაგრამ ეს საკითხი უკვე ცდება ინდივიდუალურ თემატიკას. შეიძლება რომ ერთ დღეს უბრალოდ შეაჩეროთ ადამიანთა ჩვევა, მოწევის ჩვევა, რომელსაც ეს ადამიანები მისდევდნენ წლების განმავლობაში, დიახ, სიგარეტის მოხმარება უნდა შემცირდეს, მაგრამ ეს უნდა შემცირდეს ცალსახად გაწერილი განრიგის შესაბამისად და არა იმაზე დაყრდნობით, როგორი სიზმარი ვნახე წუხელ, როგორ გავიღვიძე დღეს, როგორ ხასიათზე ვარ, როგორც ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე და ასე შემდეგ. ეს ასე არ მოქმედებს და მათი არაპროფესიონალიზმის დასტური, იმ ადამიანების არაპროფესიონალიზმის დასტური, რომლებიც კანონმდებლობაზე არიან პასუხისმგებელნი, არის საკმაოდ ცალსახა. ისინი საშუალებას აძლევენ უნივერსიტეტსა და საავადმყოფოებს, რომ ჰქონდეთ წელთა წერტილები. ისინი საუბრობენ იმაზეც კი, რომ მარიხუანას კულტივაციის ლეგალიზება მოხდეს. არსებობს საკითხები, რომელიც ლოგიკურად უბრალოდ არ თავსდება ერთმანეთთან. უნდა იყოს განრიგი, უნდა ჩატარდეს შესაბამისი დისკუსიები დაინტერესებული მხარეების ჩართვით, იქნებიან ესენი ინდუსტრიის პირები, წარმოებლები, მომხმარებლები თუ ასე შემდეგ და დაახლოებით რამდენიმე წლის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია გავწეროთ განრიგი 10 წლის შემდეგ სურს რომ ვიყოთ, რა მიზნებს სურს რომ მივაქციოთ, ყოველგვარი ეკონომიკური უკუსლის, სამუშაო ადგილების განადგურების გარეშე. მე იმედი მაქვს, რომ ის ადამიანები გისმენენ, ვინც არიან კომპეტენტურები, თუ კი არ გვისმენენ დღეს, მე დავრწმუნდები იმაში, რომ მომავალში მომისმენონ. დიასლიმ, საერთაშორისო სავაჭრო პალატის პრეზიდენტი, ვსაუბრობდით პრობლემებზე, რომლებიც თამბაქოს ინდუსტრიის წინაშეა, მას შემდეგ, რაც თამბაქოს ნაწარმის განთავსებასთან დაკავშირებით და არა მხოლოდ რეგულაციების ნაწილი უკვე ამოქმედდა და ნაწილი კიდევ უნდა ამოქმედდეს. კიდევ ერთი ცხელი ბიზნეს თემა ხდება ახალი სეზონის ანალიტიკის შემაჯამებელი გადაცემის ფოკუსში. მთავრობამ ავტოსატრანსპორტო საშუალებით ხორბლის იმპორტის აკრძალვა გადაავადა. ფინანსთა სამინისტროს ამ გადაწყვეტილების შესახებ ჩვენთვის რამდენიმე საათის წინ გახდა ცნობილი. არადა ივანე მაჭავარიანის მიერ ხელმოწერილი ბრძანება ხვალიდან უნდა შესულიყო ძალაში. ჯერჯერობით უცნობია გადაავადებს თუ არა მთავრობა ავტოსატრანსპორტო საშუალებით სიმინდის იმპორტის აკრძალვის გადაწყვეტილებასაც, რომელიც წესით ძალაში 1 ნოემბრიდან უნდა შევიდეს. გასული კვირის ბოლოს ხორცის, კვერცხის და კომბინირებული საკვების მწარმოებელმა 19 კომპანიამ პრემიერ-მინისტრს, შესაბამის მინისტრებს და ბიზნეს ომბუდსმენს ერთობლივი განცხადებით მიმართეს. მათი მთავარი მოთხოვნა ივანე მაჭავარიანის მიერ გამოცემული ბრძანების გაუქმება. თელარა გელანტია მიმუშავა თემაზე, თელარა, როგორც ჩანს, მთავრობამ ბიზნესის თხოვნა დროებით მხოლოდ 15 დღით გაიზიარა. რა იქნება შემდეგ? საღამოშტობის ელენე რთული კითხვა, ამაზე დღეს პასუხი ალბათ მთავრობასაც არ აქვს, რადგან ბრძანება, რომელიც ხვალ უნდა შესულიყო ძალაში 1
1 ოქტომბერს ამოქმედდება. ფინანსთა სამინისტროში გვითხრეს, რომ მათ გაითვალისწინეს ავტოტრანსპორტით ხორბლის გადამზიდავი მეწარმეებისა და მძღოლების თხოვნა, თუმცა 2 კვირა რას შეცვლის რეალურად არ ვიცით, რადგან სხვადასხვა ინფორმაციით დაახლოებით 3000-მდე მძღოლია, რომლებიც ტრაილერებით სწორედ ხორბლის იმპორტით არიან დაკავებული და რომელთაც ტექნიკა კრედიტით აქვთ დიდ ნაწილს ნაყედი. ასევე როგორც ხორცის, კვერცხის და კომბინირებული საკვების მწარმოებლები ირწმუნებიან, თუ ლარსის გავლით რუსეთიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებებით ხორბლის იმპორტი აიკრძალება, ეს მის თვითღირებულებას გააძვირებს 1 ტონაზე დაახლოებით 100-150 ლარი და შესაბამისად გაზრდის კვერცხის და ყველა სახის ხორცის თვითღირებულებას, როგორც ამას მწარმოებლები აცხადებენ. ასევე თელარა, როგორც ცნობილია, მწარმოებლებს უჭირთ ჭეშმარიტ არგუმენტად მიიღონ ფინანსთა მინისტრის ის განმარტება, რომ თითქოს ლარსიდან მომავალი რუსი ტურისტების ნაკადებს აფერხებდა გზაზე მდგარი ტრაილერები. დიახ, ელენე, ასეა, ეს მათ განცხადებაშიც დააფიქსირეს და თან თუ ივანე მაჭავარიანის არგუმენტებს დავუჯერებთ და ვირწმუნებთ და ლარსიდან ხორბლის იმპორტი მხოლოდ ტურისტებს უქმნიდა დისკომფორტს, მაშინ გაუგებარია სავარაუდოდ სიმინდის იმპორტის ლარსის გავლით აკრძალვას, ანუ ხმელეთით, რატომ უკავშირებს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გელა ხანიშვილი დემპინგურ ფასებს და სასურსათო უსაფრთხოების რისკებს. რაც შეეხება ფქვილის და პურის გაძვირების მიზეზებს, ბოლო პერიოდში სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ირწმუნება, რომ ეს ფინანსთა მინისტრის ბრძანებას არ უკავშირდება, რადგან ის ძალაშიც არ შესულა ჯერ. დავითაშვილი ამას ბირჟებზე არსებული სიტუაციით ხსნის. სხვათა შორის 12 სექტემბერს 2 დღის წინ მთავრობის ხდომის შემდეგ, როცა ჩვენ ვკითხეთ ფინანსთა მინისტრს, ხომ არ იგეგმებოდა მისი ბრძანების გადავადება, რადგან ასეთი იყო ბიზნესის თხოვნა თუ მოთხოვნა, ივანე მაჭავარიანმა აღნიშნული არ გამორიცხა, მაგრამ არა ავტოტრანსპორტით ხორბლის გადამზიდავი მეწარმეებისა და მძღოლების თხოვნის მიზეზით, არამედ მან აქცენტი გააკეთა სომხეთში ხორბლის ტრანზიტთან დაკავშირებულ საკითხებზე. ჩვენ სომეხ კოლეგებთან ვართ კონტაქტი, ჩვენ გვჯერა რომ მათ ისინი მოახერხებენ საკმარისად გადაწყობას თავიანთი ესე ვთქვათ ამ ინდუსტრიის, ისინი თანახმარიანენ და არამარტო თანახმარი დიდ შემთხვევაში იწონებენ კიდეც ამ გადაწყვეტილებას, თუმცა იმის დამიხედვით, როგორ ამარაგებია სომხეთში და ასევე საქართველოში, თეორიულად არ გამორიცხა რომ მოხდეს გადავალებაც კი. არ გამორიცხა, თუმცა დღეის მონაცემებით მე მგონი ეს არ მოგვიწევს. ფაქტია მოუწიათ, მაგრამ ხორბლის გადამზიდავი მეწარმეებისა და მძღოლების პრობლემები მიიტანა მთავრობამ გულთან თუ მეზობელი სომხეთის, ანუ შესაძლოა რეალურად სომხეთმა ვერ მოახერხა გადაწყობა, ეს დანამდვილებით არ ვიცით. კვირის განმავლობაში ჩვენ ვესაუბრებოდით როგორც იმპორტიორებს, ისე მწარმოებლებს, მაგალითად კომპანია ჩირინას დამფუძნებელი რეზო ვაშაკიძე, რომელიც ბაზარზე ბიუბიუს პროდუქციის მწარმოებელია, მთავრობის მიმართ უკმაყოფილებას არ მალავს იმის გამო, რომ ბრძანების შესახებ ბიზნესმა მხოლოდ მისი გამოცემის შემდეგ შეიტყო და ხელისუფლებას ბიზნესისთვის აზრი არ უკითხავს. თავად ჩირინა წელიწადში 16,000 ტონა სიმინდს და 8-10,000 ტონამდე ხორბალს ყიდულობს. ამბობს ვაშაკიძე, ბიზნესმენი ამბობს იმასაც, რომ ხორბალი და სიმინდი დაბალფასიანი პროდუქტებია და მათ ფასში გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს სწორედ საიდან შემოვა მარცვლეული, ანუ იმპორტის გზებს. რეზო ვაშაკიძის პროგნოზით აკრძალვა და არტყამს ქართული პროდუქციის საექსპორტო კონკურენტუნარიანობასაც. კომპანიის მიზანი არის მოგების მიღება და ჩვენ ვაწარმოოთ პროდუქტი, რომელიც არაკონკურენტუნარი იქნება, ჩვენ მიზანს არ წარმოადგენს ეს. ნუ სადღეისოდ გეტყვით, რომ კომპანია დაახლოებით 400-500 ტონა ხათმის ხორცს ყიდის აზერბაიჯანში. იმიტომ რომ ჩვენ კონკურენციას უწევთ როგორც უკრაინას, თურქეთს და სხვა ქვეყნებს. ხოდა ჩვენ უცბად აზერბაიჯანში შევთავაზებული გაძვირებული ხათამი, გასაგებია ჩვენ აღარ იქნებით კონკურენტუნარიანი. როგორც მწარმოებლები, ისე იმპორტიორები საუბრობენ იმაზეც, რომ აკრძალვის შემოღება რკინიგზის ტვირთბრუნვის გაზრდის მიზანს უკავშირდება, რომელიც ბოლო წლებია მკლებადია. სწორედ ამიტომ ჩვენ დავინტერესდით, როგორია როგორც ხორბლის, ისე სიმინდის იმპორტის სტატისტიკა ტრანსპორტის სახეობების მიხედვით. საქსტატში გვითხრეს, რომ 2016 წლამდე ამ ტიპის სტატისტიკას არ აწარმოებდნენ, ბოლო 3 წლის მონაცემების მიხედვით კი მკვეთრად არის გაზრდილი საავტომობილო ტრანსპორტით ხორბლის იმპორტი, რაც ეკრანზეც ჩანს ახლა, თუ
2017 წელს სულ 173,000 ტონა ხორბლის იმპორტი განხორციელდა ხმელეთით, წელს მხოლოდ 7 თვეში უკვე 142,000 ტონა ხორბალია შემოტანილი სახმელეთო ტრანსპორტით. სახმელეთო ტრანსპორტისგან განსხვავებით კი კლებადია და შემცირებულია საზღვაო ტრანსპორტის გამოყენება ხორბლის იმპორტისთვის. რაც შეეხება სარკინიგზო ტრანსპორტს, რიცხვები აჩვენებენ, რომ 2017 წელს სულ დაახლოებით 78,000 ტონა ხორბალი შემოვიდა. ამ გზით წელს 7 თვეში კი 105,000 ტონა. ფაქტია, სახმელეთო ტრანსპორტით ბევრად მეტი ტონა ხორბლის იმპორტი ხორციელდება, ვიდრე რკინიგზით, როგორც ამას რიცხვები აჩვენებენ. და სავარაუდოდ 1 ოქტომბრიდან ხორბლის იმპორტიორებს უკვე მოუწევთ არჩევანი რკინიგზასა და საზღვაო ტრანსპორტ შორის გააკეთოს. დიახ, ელენე, იგივე არჩევანის წინაშე დადგებიან სიმინდის იმპორტიორებიც, ოღონდ 1 ნოემბრიდან, როგორც ეს დღემდე არის ცნობილი, უფრო სწორედ ბოლო 3 წლის სტატისტიკას თუ შევხედავთ, იმპორტირებული სიმინდი ქვეყანაში ან ზღვით შემოდიოდა, ან ხმელეთით, როგორც ხმელეთით, ანუ ავტოსატრანსპორტო საშუალებებით. როგორც ახლა ეკრანზე ხედავთ, წელს 7 თვეში სულ 58,000 ტონა სიმინდის იმპორტი განხორციელდა საქართველოში და 1 ტონაც არ შემოსულა საზღვაო ტრანსპორტით. იმპორტიორებიც გვეუბნებიან, რომ გემით მარცვლეულის შემოტანა ყველაზე ძვირია სხვა გზებს შორის. მოკლედ, ავტოსატრანსპორტო საშუალებით ხორბლის იმპორტი ნაცვლად ხვალისა 1 ოქტომბრიდან იკრძალება, სიმინდის კი 1 ნოემბრიდან, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ფინანსამინისტრმა საკუთარი ბრძანება მის ამოქმედებამდე რამდენიმე საათით ადრე გადაავადა, მთელი 2 კვირით არა გამორიცხული ეს ვადები კიდევ ერთხელ შეიცვალოს. ნამდვილად, ეს იყო თელარა გელანტია ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილების შესახებ, რომ 15 დღით გადაავადოს ავტოსატრანსპორტო საშუალებით ხორბლის იმპორტის აკრძალვა, ჯერჯერობით უცნობია, გადაავადებს თუ არა მთავრობა ავტოსატრანსპორტო საშუალებით სიმინდის იმპორტის აკრძალვის გადაწყვეტილებასაც, რომელიც ძალაში 1 ნოემბრიდან უნდა შევიდეს. დღეს მთელი დღის მანძილზე სოციალურ ქსელში ისმებოდა კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ შესწირა Coca-Cola Bottlers Georgia's დირექტორმა ვახტანგ ლაღიძემ ფული მმართველი ძალის მიერ მხარდაჭერილ საპრეზიდენტო კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს, რომლის განცხადებებიც აგვისტოს ომთან დაკავშირებით ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ახარებს რუსულ მედიას. ანალიტიკა განმარტებებისთვის ბიზნესმენ თემურ ჭყონიას დაუკავშირდა. თემურ ჭყონიას განმარტებით ვახტანგ ლაღიძემ სალომე ზურაბიშვილს ფული როგორც ფიზიკურმა პირმა ისე შესწირა, რადგან ვახტანგს ნათესავები ჰყავს საფრანგეთში და პირადად იცნობს სალომეს. Coca-Cola-ს როგორც კომპანიას არ აქვს უფლება პოლიტიკურ ფიგურას ფული შესწიროს, ამას ჩვენი საერთაშორისო კონტრაქტიც გვიგრძალავს, გითხრა თემურ ჭყონიამ. კითხვაზე თავად აპირებს თუ არა პრეზიდენტობის რომელიმე კანდიდატისთვის ფულის შეწირვას, თემურ ჭყონიას პასუხი უარყოფითია. ბიზნესმენი ამბობს, რომ დღეს პრეზიდენტს საქართველოში იმდენად შეკვეცილი უფლება-მოვალეობები აქვს, რომ მისთვის ნაკლებად საინტერესოა, ვინ დაიკავებს ქვეყანაში ამ პოსტს. აქვე შეგახსენებთ, რომ პრეზიდენტობის კანდიდატ სალომე ზურაბიშვილს, რომელსაც მხარს ქართული ოცნება უჭერს, 22 აგვისტოდან 11 სექტემბრამდე ჯამში 107,000 ლარამდე შესწირეს. მისი ყველა შემომწირველი ფიზიკური პირია, მათგან ყველაზე დიდი თანხა 50,000 ლარი სწორედ Coca-Cola Bottlers Georgia's დირექტორზე ვახტანგ ლაღიძეზე მოდის, შემდეგი მსხვილი თანხა 40,000 ლარი საკუთარ თავს სალომე ზურაბიშვილმა შესწირა. რაც შეეხება დანარჩენ შემოწირულობებს, მათი ნაწილი არაფულადია. ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ ქონებრივი დეკლარაცია გამოაქვეყნა. ქონება, რომელიც დეკლარაციაში ასახული, გიორგი ქობულიამ 18 წლის მანძილზე დააგროვა. ამ დეკლარაციის მიხედვით ეკონომიკის მინისტრი რამდენიმე კომპანიის აქციონერია. McKinsey და კომპანიაში, სადაც უფროსი პარტნიორი იყო, $1,800 მილიონი 643 აქციას ფლობს. ასევე მის მფლობელობაშია Northern Trust-ის 119,090 აქცია, რაშიც $3,931,000 ამერიკული დოლარი და $2,474,000 евро აქვს გადახდილი. ასევე ფლობს ჯორჯიან კაპიტალის 592,620 დოლარი, საქართველოს სალიზინგო კომპანიის 551,000 დოლარი და M კვადრატის ობლიგაციებს 60,000 დოლარი. მის ხელშია საქართველოს ბანკის სტრუქტურირებული ნოტებიც 250,000 ევროს ღირებულებით. დეკლარაციის მიხედვით გიორგი ქობულია ფლობს ბინებს და მიწის ნაკვეთებს მოსკოვში, თბილისში, წყნეთში, ბეთანიასა და ბაკურში.
სექტორიანში. მის ავტოპარკში 3 მსუბუქი ავტომობილია, 2008 წელს ქობულიამ 83,000 ლარის ღირებულების Toyota Land Cruiser-ი შეიძინა, 2012 წელს 123,453 ევროს ღირებულების Porsche Panamera, 2014 წელს კი 2,140,158 რუბლის ღირებულების Mercedes-ი. მინისტრს მიმდინარე და დეპოზიტური ანგარიშები 3 კომერციულ ბანკში აქვს განთავსებული, რუსულ Citibank-სა და VTB მოსკოვში, ქართული ბანკებიდან კი უპირატესობას გიორგი ქობულიას საქართველოს ბანკს ანიჭებს. ჯამში მიმდინარე და დეპოზიტურ ანგარიშებზე ეკონომიკის მინისტრს განთავსებული აქვს 280,000 რუბლამდე, $620,000, 664,000 ევრო და 204,000 ფუნტი სტერლინგი. მინისტრმა მიმდინარე წელს $600,000 მოკლევადიანის ცეცხლი აიღო საქართველოს ბანკიდან, ბინის გაქირავებიდან კი $112,000 ლარის შემოსავალი აქვს მიღებული, დეპოზიტების განთავსებიდან კი ბინის ქონებრივ დეკლარაციაში $9,000 და 41,000 ევროს შემოსავალი აქვს ასახული. Panorama თბილისში 550 კვადრატული მეტრი კომერციული ფართი $6.5 მილიონ იყიდება. სახელმწიფო პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებული თანაინვესტირების ფონდის თავისუფლების მოედანზე მშენებარე მრავალფუნქციურ კომპლექსში ფართების გაყიდვა უკვე დაიწყო. ამის შესახებ ინფორმაცია უძრავი ქონების ყიდვა-გაყიდვის ცნობილ ვებგვერდ My Home G-ზე არის განთავსებული. სარეკლამო ტექსტი 29 აგვისტოთი თარიღდება. იყიდება 550 კვადრატული მეტრი კომერციული ფართი 6 მეტრიანი ჭერით 300 კვადრატული მეტრი ანტრესოლის მოწყობის პერსპექტივით პრემიუმ კლასის მრავალფუნქციურ შენობაში თავისუფლების მოედანზე. ფასი $6.5 მილიონი ამერიკული დოლარი პლუს DGG. ფართი ჩაგბარდებათ თეთრი კარკასის მდგომარეობით 2018 წლის სექტემბრისთვის აღნიშნულია განცხადებაში. ჩვენმა ჟურნალისტმა მთელარა გელანტიამ ვებგვერდზე მითითებულ ნომერზე დარეკა და ქალბატონ მარიკას ესაუბრა, რომელიც უძრავი ქონების სააგენტო ახალი სახლის აგენტად გაგვეცნო. მისი თქმით, სარეკლამო განცხადება My Home G-ზე მათმა სააგენტომ განათავსა და ამ ეტაპზე მხოლოდ ამ ფართს ყიდიან. ანალოგიური ინფორმაცია მოგვეწოდა ქალბატონმა დალიმაც, რომელმაც თავი ასევე ახალი სახლის აგენტად წარმოგვიდგინა. ინფორმაციის გადამოწმების მიზნით ცხადია თანაინვესტირების ფონდსაც დავუკავშირდით, სადაც განმარტეს, რომ აღნიშნული ფართები ფონდის საკუთრება არ არის და შესაბამისად ფართს ისინი არ ყიდიან. მიწის შეძენისას მიწის თანამესაკუთრე ორმა იურიდიულმა პირმა მოითხოვა თანხის ნაცვლად ფართის მიღება. სწორედ ერთ-ერთი იურიდიული პირი ყიდის მისთვის გადაცემულ ფართს, განაცხადეს თანაინვესტირების ფონდში. კვირის ყველაზე ხმაურიან თემას მარიჰუანას ვერავცდებით, ვერც ანალიტიკაში უკვე გაირკვა, რა ეგირება კანაფის ლეგალურ ბრუნვასთან დაკავშირებული საქმიანობის ლიცენზია 25,000 ლარი. საკანონმდებლო პაკეტი შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოამზადა. მთავრობის ინიციატივით საქართველოს ტერიტორიაზე კანაფის დათესვა, მოყვანა, კულტივირება, გადამუშავება, გადაზიდვა და ექსპორტი, ასევე კანაფის შემცველი პარფიუმერული, კოსმეტიკური და ფარმაცევტული პროდუქციის წარმოება და ექსპორტი სალიცენზიო საქმიანობა ხდება. ცვლილებები სალიცენზიო და ნებართვა მოსაკრებლების შესახებ კანონში ხორციელდება. წლის ბოლომდე მთავრობამ უნდა მოამზადოს და პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს საქართველოს კანონი განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებისა და გამოყენების წახალისების შესახებ. ამ კანონ პროექტს კერძო სექტორი განსაკუთრებით ელოდება, რადგან ჰიდრო, ქარისა და მზის ენერგიების ასათვისებლად გარკვეული პირობები და მხარდაჭერის მექანიზმები უნდა იყოს გაწერილი. კანონ პროექტის სამუშაო ვერსია ჩვენთვის უკვე ხელმისაწვდომია. დავით ჯალაღონია გაგვაცნობს, რა შეიძლება ელოდოს ენერგეტიკის სექტორში ბიზნესი, როცა საქართველოში პროექტებს დაგეგმავს. ელენე, რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს, კანონის პროექტი არის, მაგრამ ჯერჯერობით ბიზნესმა მაინც არ იცის, როგორ შეუწყობს მთავრობა ხელს განახლებადი ენერგიების ათვისებას, განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა ენერგომწარმოებლები თუ გამონაკლისებს არ ჩავთვლით, გარანტირებულად სახელმწიფოს ვეღარ მიყიდიან ელექტროენერგიას. კანონ პროექტს, რაც ჯერჯერობით ზოგადი მიზნების დონეზეა წარმოდგენილი, კერძო სექტორი გაეცნო და ჩვენც მოვიპოვეთ. ამ კანონის მიზანია შექმნას განახლებადი წყაროებიდან მიღებული ენერგიის ხელშეწყობის, წახალისების და გამოყენების სამართლებრივი საფუძვლები და ადგინოს ენერგიის მთლიან მოხმარებაში განახლებადი წყაროებიდან მიღებული ენერგიის წილი, ისევე როგორც ტრანსპორტში. ეს მაჩვენებლები ჯერ უცნობია. ეს ყველაფერი მთავრობამ კანონ ქვემდებარე აქტებში უნდა ჩაწეროს, რისთვისაც კიდევ 2 წელი აქვს, ამიტომ განახლებადი ენერგიების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი მიიჩნევს, რომ სამომავლო საინვესტიციო პროექტები გაჭიანურდება. მოლოდინი იყო წლის ბოლოს უკვე რაღაცა ჩარჩო გვექნებოდა, როგორც შეგვიძლია გავაგრძელოთ. რეალურად გვექნება ჯამში გამოვა 3 წლიანი პაუზა, ანუ კიდევ რაღაც 2 წელიწად ნახევარი
სავარაუდოდ არ გვექნება ის ასე ვთქვათ ხელშეწყობის ინსტრუმენტები ან ის რაღაცა თამაშის წესები, რის მიხედვით შეგვეძლება თქვათ ახალ პროექტების განხორციელება. რაც მე ვფიქრობ, რომ სერიოზული დარტყმა იქნება სექტორისათვის. რაც შეეხება კანონის სხვა მიზნებს, მთავრობას ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების წახალისებაც მოუწევს ამონარიდი კანონპროექტიდან. საქართველოს მთავრობამ უნდა წაახალისოს ადგილობრივი და რეგიონული ადმინისტრაციული ორგანოები. განახლებადი ენერგიის წყაროებიდან მიღებული გათბობა და გაგრილება ჩართონ ქალაქის ინფრასტრუქტურის დაგეგმვაში. საქართველოს მთავრობამ ხელი უნდა შეუწყოს მშენებლობის მარეგულირებელ სამართლებრივ აქტებში განახლებადი ენერგიის წყაროებიდან მიღებული გათბობისა და გაგრილების სისტემისა და მოწყობილობების გამოყენების ვალდებულების გათვალისწინებას, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ენერგიის მოხმარებას. კანონპროექტი ასევე ითვალისწინებს ბიომასას, როგორც განახლებად ენერგიას და ამ შემთხვევაში საყოფაცხოვრებო და სამრეწველო დონეზე გარკვეული მაჩვენებლები უკვე გათვალისწინებულია. საქართველოს მთავრობა ვალდებულია გაატაროს ისეთი ღონისძიებები, რომლებიც ბიომასის შემთხვევაში ხელს შეუწყობს იმ ტექნოლოგიების გადამუშავებას, რომელთა მეშვეობით მიღწეული იქნება გადამუშავების მინიმუმ 85%-იანი ეფექტიანობის მაჩვენებელი, საყოფაცხოვრებო და კომერციული მიზნებით გამოყენებისას და მინიმუმ 70%-იანი ეფექტიანობის მაჩვენებელი სამრეწველო გამოყენებისთვის. კანონის ეს სამუშაო ვერსია ასევე გვეუბნება განახლებადი წყაროებიდან მიღებული ელექტროენერგია ქსელში რომ მოხვდეს, რა მოითხოვება ამისთვის საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას. უზრუნველყოფილი უნდა იყოს, რომ გადამცემი სისტემის ოპერატორისა და გამანაწილებელი სისტემის ოპერატორების მიერ გარანტირებული იყოს თავიანთ ტერიტორიაზე განახლებადი ენერგიის წყაროებიდან წარმოებული ელექტროენერგიის გადაცემა და განაწილება. ასევე უზრუნველყოფილი იყოს განახლებადი ენერგიის წყაროებიდან წარმოებული ელექტროენერგიის პრიორიტეტული ან გარანტირებული დაშვება ქსელზე. უზრუნველყოფილი იყოს, რომ ელექტროენერგიის მწარმოებელი დანადგარების დისპეჩერიზაციის დროს გადამცემი სისტემის ოპერატორმა უპირატესობა მეანიჭოს განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენებას იმდენად, რამდენადაც ამის საშუალებას იძლევა საქართველოს ელექტროენერგეტიკული სისტემის უსაფრთხო ფუნქციონირება. ეს არის რამდენიმე ძირითადი გზავნილი კანონპროექტიდან, რომელიც ევროპის ენერგეტიკული თანამეგობრობის პრინციპებს ეფუძნება, თუმცა მთავარი განახლებადი ენერგიების განვითარების ხელშეწყობის მექანიზმებზე ინფორმაცია კერძო სექტორისთვის და მედიისთვის ისევ სამომავლო პერსპექტივაა. ელენე, ეს იყო დავით ჯალაღონია, ვისაუბრეთ ბიზნესში არსებულ მოლოდინებზე ენერგეტიკის სექტორში იმ ფონზე, რომ წლის ბოლომდე უკვე მთავრობის მიერ მომზადებული და პარლამენტის მიერ დამტკიცებული უნდა იყოს საქართველოს კანონი განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებისა და გამოყენების წახალისების შესახებ. და გადაცემის ბოლოს თბილისში, საქართველოში პირველი საერთაშორისო M&A ფორუმის შესახებ უნდა მოგიყვეთ. Global Scope 2018-ის მასპინძელი საინვესტიციო კომპანია Allianz ჯგუფი კაპიტალი იყო. ღონისძიებას ჩვენი რეპორტიორი ელენე ჩომახიძე დაესწრო და ანალიტიკისთვის სიუჟეტიც მოგვიმზადა. შერწყმასა და შესყიდვაზე სპეციალიზებული მსოფლიო ქსელის Global Scope-ის 41 წევრი ქვეყნის წარმომადგენელმა დღეს თბილისში Allianz ჯგუფი კაპიტალის მიერ ორგანიზებულ ფორუმზე მოიყარა თავი. Allianz ჯგუფი კაპიტალმა Global Scope-ის მორიგი ფორუმისთვის საქართველოში მასპინძლობის უფლება ავსტრალიაში გამართულ წინა წლის ფორუმზე 46 წევრი ქვეყნის კენჭისყრის შედეგად მოიპოვა. მათ ჰქონდათ შესაძლებლობა გააცნობოდნენ საქართველოს მაკროეკონომიკის ასპექტებს, სხვადასხვა დარგებს, რომლებიც არის საინტერესო, მაქსიმალურად გამოვიყენეთ ყველა შესაძლო რესურსი, რომ გააგვენახლებინა და ეს მომავალში გამოიწვევს ძალიან ბევრ გაადვილებულ ნებისმიერი ქართული ბიზნესთვის ეს გაუიოლებს მათ ინვესტიციების მოზიდვას. პირველ რიგში მადლობა Allianz ჯგუფს კაპიტალს, რომელმაც გაუწია ორგანიზება ასეთ ღონისძიებას და ასევე საპარტნიორო ფონდისთვის ეს არის დიდი შესაძლებლობა, რომ გააცნოს მათ ზოგადად ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალი. ძირითადი ინტერესი, რა თქმა უნდა, არის იმ ძირითადი დარგების მიმართ, რომლებიც დღეს საქართველოში საკმაოდ მიმზიდველი არის, მაგალითად ენერგეტიკის სექტორი, მაგალითად ტურიზმი, უძრავი ქონება, სასტუმროების მიმართულება და წარმოება. გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი უპირატესობა გვაქვს როგორც რეგიონში, ისევე ზოგადად საქართველოს როგორც ქვეყანას.
Global Scope-ის შერწყმასა და შესყიდვაზე სპეციალიზებული მსოფლიოს წამყვანი ქსელია. ფორუმში მონაწილე საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიები საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობებს, ბიზნესის განვითარების პერსპექტივებსა და კონკრეტულ საინვესტიციო პროექტებს გაეცნენ. ალიანს ჯგუფი კაპიტალი საკმაოდ ნაყოფიერად პოზიციონირებს ქართულ ბაზარზე და სერიოზული მოთამაშეა საქართველოს ეკონომიკის დარგში. ასევეა ჩემი ფირმის შემთხვევაში ლონდონში. ალიანს ჯგუფი კაპიტალის წყალობით საშუალება გვეძლევა Global Scope-ის ყველა კომპანიას, რომელიც დღეს ვარ წარმოდგენილი, რომ გავიცნოთ ადგილობრივი საინვესტიციო პოტენციალი და დავგეგმოთ სამომავლო ბიზნეს აქტივობები საქართველოში. ალიანს ჯგუფი კაპიტალი სწორედ იმიტომ ავარჩიეთ, რომ ისინი თავისი საქმის ნამდვილი პროფესიონალები არიან. ძალიან მოხარულები ვართ, რომ საქართველოს ეკონომიკის და ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის შესახებ ბევრი რამ გავიგეთ და კიდევ უფრო სიღრმისეულად დავინტერესდით ამ ქვეყნით. პოტენციალი მართლაც რომ ძალიან დიდი აქვს ქვეყანას განვითარებისთვის. ახალი ბიზნესის შეძენა, არსებული ბიზნესის გაყიდვა, გაფართოება, შერწყმა და რესტრუქტურიზება ადგილობრივ და საერთაშორისო ბაზარზე. კაპიტალის მოზიდვა და საერთაშორისო ბიზნეს პარტნიორების ქსელის გაფართოება. ეს მცირე ჩამონათვალია იმ შესაძლებლობებისა, რომელსაც ალიანს ჯგუფი კაპიტალი ქართულ ბიზნეს M&A სერვისების მიწოდებით სთავაზობს. ჩვენ ალიანს ჯგუფი კაპიტალი იმიტომ ავირჩიეთ, რომ უმეტესწილად პარტნიორებს განვითარება და მზარდ ქვეყნებში ვეძებთ. საქართველოს ძალიან საინტერესო ქვეყანა ორი მიზეზით. ერთი იმიტომ, რომ განვითარება საწყის ეტაპზეა და მეორე იმიტომ, რომ ჩვენ ამ ქვეყანას მოვიაზრებთ როგორც კარიბჭეს სხვა ქვეყნებთან დასაკავშირებლად. რადგან ვფიქრობთ, რომ საქართველოს უნდა ჩამოყალიბდეს ეკონომიკურ ცენტრად რეგიონში. ალიანს ჯგუფი კაპიტალი ამიერკავკასიის რეგიონში ერთადერთი კომპანიაა, რომელმაც Global Scope-ის ნდობა მოიპოვა და 2014 წელს პირველი საინვესტიციო და საკონსულტაციო კომპანია გახდა, რომელიც საერთაშორისო კომპანიას შეუერთდა. დღეს ამით უნდა დავასრულოთ. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ და გვიყურებთ. ჩვენ ერთმანეთს ისევ პარასკევს შევხვდებით, მანამდე აუცილებლად თვალი გვადევნეთ TV პირველზე, ჩვენ სოციალურ ქსელებში და BMG საიტზე დროებით.